მოგესალმებით, შევეცდები რომ ვუპასუხო ბევრ კითხვას, რომელიც დაკავშირებულია არა იმდენად განათლების პლატფორმასთან, არამედ აი სამოქალაქო განათლების ახალ გვერდთან. უბრალოდ აი ბოლოდროული აქტივობებიდან ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი გახდა რამდენიმე მიმართულებით. პირველი საძიებო სისტემა, მეორე განთავსებული მასალა და მესამე აი ეს გამოტანილი ეს მენიუს ხაზი რა. დავიწყებ იმის, რომ სრული ძიება არის ყველა ლექსიკონში ძიება, ბიბლიოვიკში და ამას თქვენ თვითონ შემოწმებთ, არ არის ძალიან მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი არის უბრალოდ აი ეს თემები არ არის ჩემი მოფიქრებული, პირდაპირ გეუნებით, ეს არის მოსწავლეებთან შეხვედრის დროს წარმოშვებული საკითხები, განსაკუთრებით როცა მედიაწიგნიერებასთან დაკავშირებით იყო კითხვები. ამიტომ ამაზე ცალკე იმას ჩავწერ, თუ არ მაქვს ჩაწერილი, ეს არ არის მნიშვნელოვანი, მაინც მირჩევნია დღეს აი ამას დავუბრუნდ, აი ამ ნაწილს ნახეთ. აი ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. ნახეთ, აი ეს იყო მნიშვნელოვანი გერჯერობით და მერე იყო ადამიანთა უფლებების დეკლარაცია. აი ეს. და აქედან რატო არ გადადის სამოქალაქო მთავარ გვერდზე, ყველაფერი გასწორდება, როგორც კი მოთხოვნა გაჩერდება. ეს ტარგეტებით იხსნება და ამიტომ შეიძლება ამათ შორის ასეთი მიმოსვლა იყოს თვითონ ბმულებით, ანუ არ გაგვეხსნა ახალ პანჯარაში და გაგვეხსნა სულ სხვა პანჯარაში. დაბრუნებული ვიყავით საიდან სადაც გაგვეხარდებოდა. მოკლედ აქ არის ადამიანთა ლექსიკონი, ეს იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და კიდე ერთხელ ხსოვნად არ დავიწყებ ბატონ ფინტონ საყვარელის, ეს არის პირველი ლექსიკონი, რომელიც გავაციფრე, თუმცა ამ სახით არა. მაშინ ეგრისტოუნის არც საშუალება არ იყო. აქ არის წიგნიერების აი ეს ნაწილი და შეგნე იყო წიგნიერების განმარტებები. სხვათა შორის კიდეა რამდენიმე ასეთი სპეციალური რესურსი, რომელიცაც აქ უნდა დაემატოს, დაახლოებით უნდა იყოს 15 თუ 20-ია. აი დაახლოებით აქედან ამოსაღები და შეიძლება ეს გამოეუქმებინა და ნუ აქ ბევრი რამის კეთება შეიძლება, მთავარია რაზე შევჯერდებთ. ანუ აი ეს გაქრება და აქ იქნება მარტო ესენი და ფერები შეიცვლება და ყველაფერი. მადლობა.